დავიწყეთ? დავიწყეთ. Unboxing-ი! ჩემი უსაყვარლესი ფერის ვარდისფერი iPhone-ის unboxing-ი. გიორგი მას ვქვა iPhone 16 ვარდისფერი. ახლა unboxing-ი გავუკეთო და ნახოთ შიგნიდან როგორია. ძალიან მაინტერესებს. შენ არ გაინტერესებს, გიორგი? ვითხოვე, ეს არ არის შენი. ჩემია, ჩემია. მოდი რა, არ გაინტერესებს? გინდა შენ გახიო. ერთად, ერთი, ორი, სამი. რა ლამაზია! აი მე რა მაგარია, რა მაგარია, ბიჭო. შენ რომელი გირჩევნია, გიო? თეთრი თუ ვარდისფერი? ვაიმე, რა ლამაზია! გიორგი, როგორი ლამაზია! მუა! მიყვარხარ ძალიან. ვაიმე! შეხედეთ, ხალხო, რა ვარდისფერია! ლამაზია. მოდი, გიორგი. არა, არა, შენ რა გახსნა, ეს მე ვერ გავხსნი. ნახევარს გავხსნი, ნახევარი შენ ქენი. არა, არა, შენ ქენი. მიდი. ვაიმე, შეხედეთ. რა ლამაზი ხარ. ვაიმე, რა ლამაზი ხარ! გაჩართული არ არის. მოყვება ეს კაბელი მარტო? ის არ მოყვება, არაფერი არ მოყვება მეტი? კაბელი მოყვება? რატო ყუთიც გაქვს? და აი ეს ბროშურა. უყურეთ ხალხო, როგორ მიხდება ვარდისფერი. ხო მიხდება. ვარდისფერი არის ჩემი ფერი. იცი, გიორგი? ისეთი ვარდისფერის ვიგენი ნახე. ერთი წამი დამელოდე. აი ხო უხდება ერთი. ვაიმე, შეხედეთ ხალხო. ვარდისფერის ვიგენი მაქვს, ვარდისფერი iPhone-ი მაქვს, ვარდისფერი ჩუსტის ვიგენებიც მაქვს. ანუ ოღონდ საზაფხულოა, საზამთრო არ მაქვს, ზამთრის ხო, ვარ. გავიგე, გიყიდი საზამთრო, ის არა ქვია, ზვიგენ ჩუსტებს. კარგი. და ესეთი დიდი შეიძლება. კი, არ არის პრობლემა. აუცილებლად გამგვიწერეთ. კომენტარებში დაწერეთ გიორგი განძი. კარგით, კომენტარებში დაწერეთ, რომ გიორგი არის ძალიან საყვარელი და გიორგი არის განძი.